ძვირფასოს სტუმრებო, ქალბატონებო, ბატონებო, მოგესალმებით ყველას. დღეს იაკობ გოგებაშვილის სახელობის სასწავლებელში კიკეტში არის განსაკუთრებული და ძალიან მნიშვნელოვანი დღე. დღეს ჩვენ სკოლას ყავს პირველი გამოშვება. საერთოდ საოცარი სიტყვა მონატრება და სიყვარული იცის კიკეთმა და მე ეს კარგად მესმის, ვინაიდან თითქმის 8 წელი სწორედ ამ სკოლის ადმინისტრაციაში გავატარე. ნამდვილად ძალიან დიდი ბედნიერება იყო იმ საოცარი ოჯახის წევრი, რასაც იაკობ გოგებაშვილის სახელობის სასწავლებელი ჰქვია. დამერწმუნეთ, ამას ბევრად უფრო მეტად გრძნობ და აფასებ, როდესაც კიკეც თუნდაც დროებით შორდები, აქ დაბრუნება ყოველთვის გენატრება. მე დარწმუნებული ვარ, რომ აკადემიურ ცოდნასთან ერთად სწორედ ეს სიყვარული, სითბო და ადამიანური ურთიერთობები იქნება ალბათ ყველაზე ძვირფასი, რაც ჩვენს მოსწავლეებს კიკეთიდან გაჰყვებათ. ბინადრობს სადაც არ უნდა იყვნენ, ყოველთვის ღიმილით და სიხარულით ენდომებათ უკან დაბრუნება. გილოცავთ, ვულოცავ სკოლას ასეთ საამაყო და სასახელო პირველ გამოშვებას და ძალიან მეამაყება, რომ ეს წლები იაკობ გოგებაშვილის სახელობის სასწავლებელში ჩვენ ერთად გავატარეთ. რაც შეეხება დღევანდელ პროგრამას, ჩვენი პროგრამა დღეს შედგება ორი ნაწილისგან. თქვენ წინაშე სიტყვით წარსდგებიან სკოლის დამფუძნებელი ბატონი ლევან ვასაძე, დირექტორი ქალბატონი მარინა კაჭარავა, დაირეკება სიმბოლური ბოლო ზარი, შემდეგ გადავინაცვლებთ ბიბლიოთეკა პავილიონში, სადაც მე-12 კლას სკოლის დამთავრებას ჩვენი სკოლის მოსწავლეები მცირე წარმოდგენით მიულოცავენ და რა თქმა უნდა ბოლოს გაიჭრება საზეიმო ტორტი. ახლა კი მინდა მოვიწვიო ადამიანი, რომლის წყალობითაც ჩვენ დღეს კიკეთში ამ საოცარ ადგილას ვართ შეკრებილები, სკოლის დამფუძნებელი ბატონი ლევან ვასაძე.